ღვინის ბრენდი, აი ესეთ განსაკუთრებული პროდუქტია. Ну, ის დასამზადებლად სრულად ტექნოლოგიას ალბათ არ შევეხებით, მაგრამ ერთი რამ ისმა მინდა, ღვინის ბრენდი არის აბსოლუტურად ნატურალური პროდუქტი. არაფრის დამატება, არანაირი არომატიზატორის, არანაირი შემღებავი ნივთიერების, არაფრის დამატება არ შეიძლება. ღვინისგან მიღებული სპირტი, ახალგაზრდა საკონექტე სპირტი, გარეგნულად ჩვეულებრივი სამედიცინო სპირტისგან არაფრით არ განსხვავდება, ის უფეროა, განსაკუთრებული არომატიც არ გააჩნია. მაგრამ აი შემდგომი ეტაპი არის ყველაზე საინტერესო. შემდგომ აუცილებლად ახალგაზრდა საკონექტე სპირტი უნდა მოთავსდეს კასრში, აუცილებლად მუხის კასრში, უნდა დაძველდეს მუხის კასრში. რატომ მუხა? აღმოჩნდა, რომ მუხის მერქანში არის ისეთი ნივთიერება, რომელიც ლიგნინი ეწოდება, ასეთ ფენოლური ნაერთი, რომელიც სხვა მერქანში პრაქტიკულად არ არის. სწორედ ეს ნივთიერებები სითხეს ბრენდს ძალიან სწრაფად და ყვეთრად უცვლიან არომატს, ხდებიან არომატული, მრავალმხრივი არომატით უცვლიან ფერს, მაგრამ გემო არის ძალიან ჭახე, შეიძლება ითქვას მწარე. და შემდგომ აი ამ სიმწარის მოსაცილებლად და ახალგაზრდა ბრენდის საბრენდო სპირტი გადააქვთ შედარებით ძველ კასრში, სადაც ნაკლებია თრემლავი ნივთიერებები და უფრო მეტად ბრენდი იჟანგება, ანუ იჟანგებიან ის ნივთიერებები, რომლებიც კასრიდან გამოიტანა სპირტმა. და აი ამ დაჟანგვის შედეგად რბილდება საბრენდო სპირტი. სწორედ მუხის ლიგნინია, რომელიც ბრენდს აძლევს იმ განსაკუთრებულ არომატსა და გემოს, რითაც გამოირჩევა ბრენდი სხვა მაგარი სასმელებისაგან. ბრენდი ძალიან დიდხანს, რაც უფრო დიდხანს დაძველდება კასრში, მით უფრო მეტ არომატს შეიძენს, მით უფრო მეტად მოხდება ექსტრაქცია ამ თრილავი ნივთიერებებისა მუხის მერქნიდან, ლიგნინისა, და შემდეგ მათი დაჟანგვის შედეგად წარმოიქმნება აჩვეულებრივი მდიდარი არომატი, მდიდარი ბუკეტი, რითაც განსხვავდება ღვინის ბრენდი სხვა სასმელებისაგან.